იტალიასა და გერმანიაში მაფიოზური ქსელის ნდრანგეტას 200-მდე წევრი დააკავეს. ამის შესახებ იტალიური მედია ქვეყნის პოლიციაზე დაყრდნობითი უწყება. სამართალდამცველების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ორგანიზაციის წევრებმა ეკონომიკისა და მეწარმეობის სხვადასხვა სფეროებში შეაღწიეს და მილიონობით ევროს ღირებულების საქმეებს განაგებდნენ. გამოძიებამ 50 მილიონი ევროს ღირებულების აქტივები დააღადაღა. რამდენიმე ადგილობრივ საჯარო მოხელეს კი კორუფციაში წაუყენეს ბრალი.